მოგესალმებით, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს მოდელირებული ესეთი პერსონალური გაშლა ურთიერთობის აღდგენაზე. ტარო გაიშლება პატარა სქემის მიხედვით და ამ სქემაზე იქნება განლაგებული ხუთი პოზიცია. პირველი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე: მისი გრძნობები თქვენს მიმართ? მესამე: ვინ ან რა არის ამ ურთიერთობის ხელისშემშლელი ფაქტორი? მეოთხე: რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობის აღდგენისთვის? და მეხუთე: როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. შეგახსენეთ, მიმდინარეობს ტაროს არხზე მოდელირებული გაწოდებული პერსონალური გაშლა სამ ვარიანტად. შემკითხველის თხოვნა არის ასეთი: მას აინტერესებს ურთიერთობის აღდგენაზე. რა ინფორმაცია აქვს ტაროს? პირველი: შემკითხველი ეკითხება ტაროს, როგორ ხედავს ტარო მისა და ჩაფიქრებული პიროვნების ურთიერთობას. ამჯერად როგორ ხედავს? მეორე შეკითხვა: ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები შემკითხველის მიმართ. მესამე: ვინ ან რა არის ამ ურთიერთობის ხელისშემშლელი ფაქტორი? აინტერესებს შემკითხველს. მეოთხე: რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობის აღდგენისთვის? და მეხუთე: როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? პირველი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ. ტარო თქვენს ურთიერთობას ხედავს ძალიან გასერიოზულებულს. გაქვთ საუბრები, მაგრამ არა ისეთი, რომ როგორც თქვენს გულს უნდა და თქვენ გჭირდებათ მასთან. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, როგორ ინფორმაცია აქვს ტაროს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ არის უკვე თითქმის დამთავრებული და დასრულებული და გრძნობები და თქვენთან დამოკიდებულება აქვს ისეთი, რომ პირდაპირ თქვენს ემოციებზე და ნერვებზე მოქმედებს ძალიან უარყოფითად, ტკივნეულად. მესამე: ვინ ან რა არის ამ ურთიერთობის ხელისშემშლელი ფაქტორი? ეს არის პირველი ვარიანტი და მინდა გითხრათ, რომ გამოჩნდა აქ ოჯახი, სავარაუდოდ ამ მამაკაცის, რო ითქვან, ან პირველი ცოლი, ხო, აი ესეთნაირად, პირველი ცოლი და მისი ოჯახი. აი ეს არის ძირითადად ხელისშემშლელი ფაქტორი ამ ურთიერთობის. მეოთხე: რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობის აღდგენისთვის? ტარო გირჩევთ ჩემო კარგო, რომ გადგეთ განზე. სხვანაირად, რომ დაძლიოთ, იცით, აი თქვენს თავზე რომ გაიმარჯვოთ. სურვილი არის დიდი ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გაგრძელების, მაგრამ არ ღირს. ასე რომ თქვენს თავზე უნდა გაიმარჯვოთ, რამენაირად უნდა დაძლიოთ აი ეს სურვილი, მასთან კონტაქტის, მასთან ურთიერთობის აღდგენის სურვილი. მეხუთე: როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? იცით, რა მამაკაცის მხრიდან გრძნობა ჩანს თქვენს მიმართ, ლტოლვა, გრძნობა, მაგრამ კიდევ გეუბნებით, ხელისშემშლელი ფაქტორი არის მისი ოჯახი.
თქვენ თუ გიყირთ აი ასეთ სიტუაციაში მამაკაცთან ურთიერთობა, რომ იცოდეთ, რომ აი მას ოჯახი აქვს, ოჯახის მიტოვებას არ ფიქრობს, მოდით აბა როგორ დგას ის ოჯახის მიმართ, შევეკითხოთ ტაროს, როგორ დგას ოჯახის მიმართ, აბა გითხოთ. როგორ დგას ოჯახის მიმართ, თავისი ოჯახის მიმართ. თავისი ოჯახის მიმართ დგას ასე შემოკარგო, რომ ნუ როგორც არის, ისე არის თუ ასე არის, სტაბილურად არის თავის ოჯახში და არც აპირებს დატოვებას, ოჯახის დატოვებას არც აპირებს. არც აპირებს. მართალია აქვს უსიამოვნება და ისეთი დაალაგებული ურთიერთობა არ აქვს ოჯახში, მაგრამ მაინც ოჯახი ურჩევნია. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტის პასუხი. კიდევ გავშლით ორ ვარიანტს, თლიანობაში სამი ვარიანტი გაიშლება. შეგახსენებთ, რომ მიმდინარეობს პერსონალური გაშლის მოდელირებული ვარიანტი. იშლება მეორე ვარიანტი. შემკითხველი ტაროს უსვავს ასეთ შეკითხვას და აინტერესებს, ესე იგი ურთიერთობის აღდგენაზე საკითხი. ურთიერთობის აღდგენაზე აინტერესებს ინფორმაციის მიღება ტაროდან. პირველი შეკითხვა. შემკითხველი სვავს პირველ შეკითხვას. როგორ ხედავს ტარო შემკითხველის და ჩაფიქრებული პიროვნების ურთიერთობას? პირველი. მეორე. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები შემკითხველის მიმართ. მესამე, ვინ ან რა არის ამ ურთიერთობის ხელშემშლელი ფაქტორი? მესამე. მეოთხე, რას გირჩევთ ტარო? რას ურჩევს ტარო? უფრო სწორად, შემკითხველს აინტერესებს, რას ურჩევს ტარო ამ ურთიერთობის აღდგენისთვის? მეოთხე და მეხუთე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? ეს არის მეორე ვარიანტი. პირველი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ვენი ურთიერთობა ჩემოკარგო არის ასეთი, ფიზიკურ დონეზე არის კმაყოფილება, ფიზიკურ დონეზე და არასულიერ დონეზე. მეორე, იმისათვის რომ სრულყოფილი გახდეს, იმისათვის რომ სრულყოფილი იყოს, შეყვარებულებს შორის ურთიერთობა აუცილებლად სულიერ მდგომარეობაში უნდა გადავიდეს, ეს ფიზიკური ლტოლვა. წინააღმდეგ შემთხვევაში ასეთი ურთიერთობა არის განძირული. მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ხო, აქ გამოჩნდა უკვე რაღაცა აი სულიერი პლანი, სულიერი დონეც. გესმით, ჯერ ფიზიკური გამოჩნდა, შემდეგ სულიერი დონეც. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. არის მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მესამე, ვინ ან რა არის ამ ურთიერთობის ხელშემშლელი ფაქტორი? ვინ ან რა არის ამ ურთიერთობის ხელშემშლელი ფაქტორი? თქვენ დაგყვებათ რაღაცა შიში. შიში ვიღაცა ქალბატონის მიმართ, რომ სულ გაქვთ ეჭვი, რომ აი შეიძლება იმან წაგართვათ შეყვარებული, შეიძლება იმისკენ გადაიხაროს თქვენი შეყვარებული. აი რაღაცნაირად დაგყვებათ სულ აი ეს ფიქრები. მეოთხე. მოდით აბა შევეკითხოთ, რამდენად მართლაც რამდენად საშიშრობას წარმოადგენს ეს ქალბატონი თქვენთვის? მე როგორ ხედავს ტარო ამ ქალბატონს? ნამდვილად აქვს ამ ქალბატონს რაღაცა წდომა ამ მამაკაცთან, რაღაცნაირად შეიძლება მენტალურად, შეიძლება ფიზიკურადაც, და თქვენ წარმოიდგინეთ ამ მამაკაცის ყურადღებაც ჩანს ამ ქალბატონის მიმართ. ყურადღება ოღონდაც ფიზიკურ დონეზე, მხოლოდ ფიზიკურ დონეზე. მეოთხე, რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობის აღდგენისთვის? ამ ურთიერთობის აღდგენისთვის. ამ ურთიერთობის აღდგენისთვის ტარო გირჩევთ თავშეკავებას, მოცდას. გესმით, რაღაცა ლოდინია საჭირო თითქოს და არ უნდა იაქტიუროთ, რაღაც აი ესე გირჩევთ ტარო, არ იაქტიუროთ. და აბა ვნახოთ ეს აქტიურობა რას გამოიღებს, რა შედეგს. აბა ვნახოთ. აქტიურობა გამოიღებს შედეგს, რომ პირიქით უფრო წავა თქვენგან და თუ არ იაქტიურებთ, აბა ვნახოთ რა შედეგს ამოიღებთ.
თუ არ რეაქტიურებთ, უფრო არის შანსი, უფრო არის პერსპექტივა, რომ მოვიდეს თქვენთან. მეხუთე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? ამ ურთიერთობის პერსპექტივას როგორ ხედავს? ჩანს რაღაცა დიალოგი თქვენი და ჩაფიქრებული პიროვნების, მაგრამ თვითონ როგორც აი ასეთი ესა ურთიერთობის გაგრძელება, ოჯახის შექმნა და ასე შემდეგ, როგორ ხედავს აბა ტარო ამას? ხო, ამისათვის საჭიროა რაღაცების გარკვევა, დრო და პერსპექტივა, ცოტათი ჩანს. შეიძლება ითქვას არც კი, მაგრამ ალბათ რაღაცების შეცვლა მოგიწევთ თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ახლა ეს ინფორმაცია უკვე მიღებული გაქვთ, ეს კი ნიშნავს იმას, რომ თქვენ ხართ უკვე შეიარაღებული, რომ შეიძლება ასე მოხდეს. გესმით? ფიზიკურ დონეზე და სულიერ დონეზე ამ ადამიანს მოსწონხართ, რაღაცა სულიერი კავშირები გაქვთ ერთმანეთთან, ფიზიკურადაც მოსწონხართ, მაგრამ არის მის ცხოვრებაში კიდევ სხვა, ვისკენაც უფრო კი არა და ვინც არის, ვისკენაც ხანდახან იხრება ხოლმე, ასე ვთქვათ, რაღაცა უფრო ფიზიკური ტოლვა, აი ასეთი. და ეს არის თქვენი, რო იყვენ წუხილი, აი ეს მესამე პირი, რო იყვენ. ხო, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, რო იყვენ დიალოგი, ჩანს აქ ლაპარაკი, საუბარი და ფიქრი. აი რაღაც აწონდაწონვა და რაღაც გადაფასება და რაღაც აი რაღაც დაგეგმარება ხდება ამ ურთიერთობის დაგეგმვა, გესმით? რაც უჭირს ძალიან იმ პიროვნებას და რატომ, არ ვიცი, აბა მოდით ვნახოთ რა გადაწყვეტილებამდე, მისი გადაწყვეტილება მაინტერესებს, აბა აინტერესებს ამ პიროვნების გადაწყვეტილება, შემკითხველს აინტერესებს ამ პიროვნების გადაწყვეტილება, რას გადაწყვეტს ამ ურთიერთობაში. ჩანს თქვენი ემოციები, დეპრესია და ასე ვთქვათ, ცრემლები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, როგორც ეთყობა ეს პიროვნება ვერ წყვეტს თქვენთან ოჯახის შექმნის ამბავს. აი ამ პერიოდში აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. ეს იყო მეორე ვარიანტი, პერსონალური გაშლის მოდელირებული ვარიანტია. რომელი ვარიანტიც რეზონირდეს თქვენს მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. ვიდეო აქტუალურია მაშინ, როცა ნახავს ნახველი. მესამე ვარიანტი. ტარო შლება ასე თემაზე. ტაროს გაშლა ურთიერთობის აღდგენაზე. ეს არის მოდელირებული პერსონალური გაშლა. მესამე ვარიანტი. პირველი. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ? მესამე, ვინ ან რა არის ამ ურთიერთობის ხელშემშლელი ფაქტორი? მეოთხე, რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობის აღდგენისთვის? მეხუთე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? პირველი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ეს ურთიერთობას ხედავს ასეთნაირად, შემოკარგო მოზეიმე ადამიანი, რომელსაც რო იყვენ ეხმარებიან თავისი ახლობლები და ურჩევენ რაღაცას. მოდით აბა ვნახოთ, რას ურჩევენ ამ ურთიერთობასთან და რა კავშირი აქვს აი ამ არკანს. თქვენ ჩანხართ მარტო, მაგრამ ის პიროვნება მშვენივრად კარგად გრძნობს თავს. მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ დასრულებულია. მესამე, ვინ ან რა არის ამ ურთიერთობის ხელშემშლელი ფაქტორი? უბრალოდ ინერტულობა, რაღაცა ფიზიკურ დონემდე რაღაც მიიღო ამ პიროვნებამ, რაღაც დაიკმა ყოფილა თავისი ვნებები, თავისი სურვილები და ეხლა უკვე გაჩერდა ეს, რო ითქვიან, ეს ურთიერთობა. ის რომ ეს პრობლემა არის ამ პიროვნებაში. რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობის აღდგენისთვის? ვნახოთ, რას გირჩევთ.
Ну, იცით რა არის ახლა იმედი კი როგორ არა რაღაც არსებობს რაღაცა პერსპექტივა შეგიძლიათ არის პერსპექტივა რომ თქვენ გააცოცხლოთ რო იყო რეანიმაცია მოახდინოთ ამ ურთიერთობის არის პერსპექტივა და ნახოთ აბა როგორ ხედავს წარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას თქვენ წარმოიდგინეთ არის პერსპექტივა რომ ეს ურთიერთობა აღდგეს არის პერსპექტივა. თქვენ ამას მიაღწევთ თქვენი ინტელექტით, თქვენი დიპლომატიურობით, თქვენი ჭკუა გონებით. აბა როგორ წამოვა ეს პიროვნება თქვენს? აი ამ რო იტყვიან ამ ტაქტიკაზე, ამ დიპლომატიაზე როგორ აკვებათ? ვიღაცა ქალბატონი ჩანს, რომელიც უშლის ხელს ამ ურთიერთობას და აბა ნახოთ როგორ საერთოდ ოჯახის შექმნის პერსპექტივა ამ ურთიერთობაში ოჯახის შექმნის პერსპექტივაზე ისევ გამოჩნდა რაღაცა წინააღმდეგობრივი რაღაცა სიტუაცია. აი ასეთი იყო ეს მესამე ვარიანტი, მოდელირებული პერსონალური გაშლის მოდელირებული ვარიანტი. სქემა გაიშალა 5 პოზიციად. და დავსვით ასეთი შეკითხვები. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ? მესამე, ვინან რა არის ამ ურთიერთობის ხელშემშლელი ფაქტორი? მეოთხე, რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობის აღდგენისთვის? და მეხუთე, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? აი, ჩემო კარგებო, გავშალეთ ტაროს გაშლა ურთიერთობის აღდგენაზე პერსონალური გაშლის მოდელირებული ვარიანტი. სამ ვარიანტად გაიშალა ტაროს კარტი. რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი არის თქვენი. დალაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო, მოწონება ხდება აი აქ, აი ამ ადგილზე, აქ დააწკაპებთ და ეს არის მოწონება. ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან, რაც აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ინფორმაციის მიღებაში, რომ ტაროს მიმართ მადლიერება გამოხატოთ. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ შეგიძლიათ პერსონალურად დამირეკოთ და პერსონალურად გავშალოთ ტაროს კარტი. აი ანალოგიურად, როგორც გაჩვენეთ, ეს იყო მოდელირებული პერსონალური გაშლა. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებთ. ხო, ესე იგი, ონლაინ რეჟიმში ჩატარდება პერსონალური გაშლა WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577 343. თქვენს განკარგულებაში ვიქნები იმდენ ხანს, რამდენი ხანიც დასჭირდება თქვენს შეკითხვებზე ინფორმაციის მიღებას. ასე დამგვარად დასრულებულია ჩვენი დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მომავალ შეხვედრამდე.